ქართული ოცნება კარალეთის ინციდენტში მონაწილე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების გვარებს ასახელებს. მანანა კობახიძის განცხადებით ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს ხელი შეუშალოს ქართული ოცნების შეხვედრებს მოსახლეობასთან. კობახიძის თქმით ქართული ოცნების აქტივისტები შიდა ქართლის მოსახლეობას ერთი კვირის განმავლობაში ხვდებოდნენ და ხელისუფლების გაღიზიანება სწორედ ამ ფაქტმა გამოიწვია. მოხდა ინციდენტი, კერძოდ ადგილზე ხელისუფლებას ყავდა მობილიზებული ეგრეთ წოდებული ზონდერ ბრიგადა, რომელიც ძალიან აქტიურად, ესე ვთქვათ, მოძრაობს ეს ბოლო პერიოდია სწორედ შიდა ქართლის რაიონში. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ დაგისახელოთ ის გვარები, რომლებიც ამოიცნეს ჩვენ ქართული ოცნების წევრებმა. კერძოდ ესენი გახლავთ: ვინმე გიგლა გოჩაშვილი, მიდოდაშვილი ვანო, ვინმე ბესო კახნიაშვილი, ლევან მაისურაძე, ბასიშვილი ბადრი. ეს გახლავთ პარლამენტის წევრი, რომელიც ასევე მისი მანქანაც დაფიქსირდა ამ ტერიტორიაზე, და ეს ხალხი პირდაპირ იყო დაგეშილი ქართული ოცნების ლიდერების და მათი მხარდამჭერების წინააღმდეგ.